Maurianis Khdoma Terjola și Sakrabulus Town Domaris Mod Giletanam de Bobidan Mohsnes, Mevlut Bregadze Gadet, Potoleba Sakutari Politicuri Gans Hadebit, Snisam Sahuridan Dathonam de Bregadze, Politicuri Nishnit Devnaze Saubrobda. Cheni corespondenti Mirian Gorgodziarko, Stemis Detalev Zahla, Ispirda Pereter și Chagortoba Mirian Rahte, Buda Sakrabulus Khdoma Zedaratom, Gatau și Suples, Mevlut Bregadze. Mogesan Mebit, ce nahla vim hopebit, Terjolis municipalitetii Shenobastan, sadat sud sotahnistin, da srulda akauri, adgilobrivi sakrabulos, hdoma, da sakrabulos, hdomaze, irtadirti gansahilueli sakitchi, od ghistes rikshi, sakrabulos, tavdomaris, muadgilis, mevlut bregadzis, tanam de bobidan, katavi suplebi shesaheb. Unda agnishnos rom mevlut bregadzem, tina sakrabulos, hdomaze gak, eta gansahadeba imi shesaheb, rom Terjolis adgilobrivi, heli supleba, musahleobas, musahleobis, misam. Zeci o las ahorțielebs politicuri, gasfăbuli politicuri. Chiar Mirian Gorgadzes că am ușor bismul strălu bismul auzire blad mi-au brun de bit meșegăx se neptrăm xmaurian iscută mai terjoli sacre bolosit cea tehnist în dasrul da de gata ușu plebulia sacre bolos tâmj domaris mod gele ramu mat cea tehnist politicuri gând xade bagate da mi-aclamat să mă vedem ce înșe guzile își am mi-au brun de bit terjoli se da Mirian Gorgadzes Mirian șe niște opir da pe reter ce xarda gismend. Diah, ჩვენ imaze საუბრობდით რომ ცოტახნის წინ დასრულდა Terjolis მუნიციპალიტეტის შენობაში საკრებულოს ხდომა, სადაც განსახილველად მხოლოდ ერთადერთი საკითხი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის მევლუდ ბრეგაძის გათავისუფლების საკითხი იყო. Მევლუდ ბრეგაძემ წინა საკრებულოს ხდომაზე განაცხადა ღიად შესახებ, რომ Terjolis ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობის მისამართით განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო ზეწოლას ახორციელებს, სწორედ ამის შემდეგ საკრებულოს თავმჯდომარის განსხ de bit brzanebit tainishna sagangebo sakrebulos khdoma romelis ukve dges gaimarta ra chekhoba tito sakrebulos khdomis mivdinareobas unda aghinishnos rom khdoma gaimarta khmaurisa da utir dapirispirebebis fonze sitqieri shelaparakebebi gaimarta rogor sakrebulos tavjdomarisa da ukve mis qopil muadgile shoris aseve sakrebulos khdomaze mqop mosakhleobasa da umravlesobis tsevreb shoris chven sashvaleba gvaqs pirdapir etershi vikhilot Raionul არ არსებობს ხალხი, რომელთანაც მე შეხვედრა არ ხოდა. Ეს ყოფილი რიჩარდ Terjolidan, სადაც ცოტახნის წინ Terjolis საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე თანამდებობიდან მოხსნეს. Ადამიანების პოლიტიკური ნიშნით დევნა ასიაფასებს ქართული ოცნების პრესპიკერი ახმეტაში მომხდარ ინციდენტს, რა დროსაც ადგილობრივი ოფისის ხელმძღვანელი გამგეობის თანამშრომლის სიტყვიერი შეურაცხყოფის გამო 25 დღით დააპატიმრეს. მაია ფანჯიკიძე ამბობს, რომ კოალიციის ახმეტის ოფისის ხელმძღვანელი სასამართლო პროცესი არასათანადო ვითარებაში წარიმართა. Ორმა ადვოკატმა კი ბრალდებულის დაცვაზე საერთოდ უარი თქვა. ფანჯიკიძე სატალიტური თეფშების დაყადაღებას გამოეხმაურა და ფაქტ ხელისუფლების მხრიდან ინფორმაციული ვაკუუმის შექმნის მცდელობა უწოდა. დღევანდელ ბრიფინგზე ცნობილი გახდა ისიც, რომ ქართულმა ოცნებამ საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ გაროს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიაში საჩივარი შეიტანა. კოალიცია ივანიშვილისთვის ნატურალიზაციის გზით მოქალაქეობის არაღდგენას აპროტესტებს. Ahmetaši mohta samtuharo pakti, Tel Aviv rajonul sa samartos mosamartlem, da mi se ahelda gua ce mi-l egitat, laba za duișuma, coaliția cartuliot ne bis Ahmet Štabi supro, Zakaria Kinkladze še uparta, ozdo hut strijani administrației uli patim roba, holo es procesii se čatardarom, maste da strebi sa šoleba, arc advokat smieca, arc žurnaliste psa, arc hoada interese bul pireps. Coaliții sa advokate, mașe i danes sa čevari, žene vi sa de meni suplebata komisie și. Ჩვენი საჩივარი განპირობებულია იმით, რომ საქართველოს ხელისუფლებამ მოქალაქეობის უკანონოდ ჩამორთმევით ერთის მხრივ და შემდეგ უკვე ნატურალიზაციის წესით მოქალაქეობის მინიჭებაზე უარის თქმით დაარღვია საქართველოს მიერ საერთაშორისო ნაკისრი ვალდებულებები. Კერძოდ ამ შემთხვევაში საუბარია სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების პაქტზე, რომელიც პირდაპირ და ცალსახად იცავს ადამიანების პოლიტიკურ უფლებებს.
America s-a întors în Shomle bis vizite, abhaze ci de facto s-a gareu s-a cmete sa ministru s-a cotar web gordze diplomata bis mihe bise s-a heb informația s-a cvecne bis am ganshade bis mihe duit s-a întors în Shomle absurdat gaer cuiet, s-a stat lebelia tuara galsa de sohumși ori s-a stat la resurs centris, egrit tot de bulia americului cu tris gahsna, snobiliarom est centra biat galobri webs masaleps inglisur eina zamiat des, de facto s-a gareu s-a bis web gordze sohumși ceasul istum rebis gare bicari smitite bulide teriarom, matitan stumrad politici s-a cvecne s-a întors ori tan am șomeli aseve, americii s-ar tașori s-o galmitare bisagentos, țarmamat geneli Chavita. Dar dreptul este nobil, este băbăcăzătis de pacto să gareu să cumeta ministrul Gantz-Hadebam Zadvart dialogistul este tunca ara Mihail Saakashvili's prezident obispiro bepsi ambops Vyacheslav Chirikba. De pacto ministrul este cumit dialogistul este mas isati pragmatoli tânemosa obrebis cer de barogorebit bidina Ivanishvili da Irakli Alasania. Chirikba se interviu italiur jurnal online și gama cuvânda. De pacto ministrul este cumit schva prezidentul Shemtkhovashi ikneba qveloshe sadzlebloba shetakhmebis miqtsavistvis. Chirikbas am Gantz-Hadebat am Gantz-Hadebashi akhali vereperi în acest expert de marocos politologe băiat, care debin de pactul abhazeti a tăznobii repsom, chiar și plebiscet sulișem de dialogi oficial urtpilistan auzile beligahteba. Moldenele i-au zugadat, s-a zugadat de bistuș, sau ce mțuș, așa cum trebuie. Dar să nu iasă nătăs, chiar pentru moldenele ar copila, mi-ntoro, că gîde orietas excelsii conat cu amio, magal donese de alianță, cumși, rochion vândo bici pol, dar să nu iasă. Așa te mîndgoma condat, mi-ntoro, mă nram de jos situa mișem, de jos e osul. Ce e bai Ivanishvili, tavistava, drasa curvele Ivanishvili, se tocat, ahali, misi politicuri, hedva, holindeli, cartul abhazului, tirta bisa, mi s-a rebis, o cumși, rogor chans, dar mi-ntoro, mă zgat, da, este răspunsul Chirikba. Este serios dușat cu bine, ba cartul am urcat vizat uist, tu da demnul le vizat uist prin olexii, nu vizat unde martla moguardes, cartul a patru complexi, ce unde a avut ginot, ochiul urte tu bebi. Sari să psinuale, nabiji, dialogisa, sa chansrom, a pazar ce unde sau bari surd. Sagașul Irahan, o să bisa da pazar bismi, rahikme, ba rogorts, orieta sruatlis, conflicte, certeti, impulsi, amitom matvis Saakashvili's administrației, șețul acolașem tovași, mi s-a gândit, mi tu mete stuki, mi o realternativă, tari si se ti zalebi, sada tu revie, magalita talasaniar. Mast Kerze Sakanum de Blue Initiative Savara Odot Dres Bureau Schdomazet Arad Genen Cinestar Informatit Kanum Proiectis Autor Bim Martuli Gundis Saurabi Knebian. Raporma Ekneba Saval de Blue Transit Zemum Zadebul Proiect Tremosat Manam de Tawat Sahali Suplebo Partia Zinam de Geboda. Amașoani corespondenti Nodar Chachu Arcos Tremosat Sahla Parlament Idam Pirda Pereter Shurtaut Nodar Arad Cinestar Igant Hadebe Viket Deba Bureau Schdomam Ten. Diactam tărcel de buda informația imastan dacă avșire bitrom titcos da mast kertan dacă avșire bu canon proiect martueli gundi da kerdoti juridiuli comitetit drevandel biuros ctomazet armuat gândea tumca rogor tu endres gavar cu etac parlament și da cu endres gahtat snobili drevandel biuros ctomazet mast kertan dacă avșire bu canon proiect martueli gundi arts armuat gândea esic neba armuat gândea ne hval hval biuros ei clibeba sagan gebos ctomazet canon deble bistoret am temaz gani hilo am ertadet temaz gani hilo ve pal del biuros ctomazet holo manam de anu dres savara udo dris meore na hevarci ca imarteba consultație bi david Credeți că de obicei tuți noi era formit ca imarte pe consultație, bine, vin mi greu să am consultație și mă dați le văzic ne bian tuara, dar interese bune pire, bine, chiar tot expertat să le vizi, dar asta am tarobos, a zogat, ara sunt tarobos, sectorul este aromat gândele, trebuie de consultație, zem, atunci s-a dresu cu parlament și rogoți, martuele gundia se vesea, așa și organizație, bine, aromat gândele, bine, sau broben, tavat, mascheris nici nu vă basam dacă au și de bine, iogurt, si sinia, ți-a de bine, mascheris, acum au nici nu vă vania, imistris rom, concurentul are ampi robe și ceata de sarcen de bine, da, ASV, imistris rom, s-a zogat, doi, bine, informire bune, arceva რომ მან გადასცეს მისთვის სასურველი თუ არასასურველი ტელევიზიის გადაცემები, მაგრამ ძალიან დიდი არის სიკეთე წინასაარჩევნო პერიოდში იმისთვის, რომ ჩვენი არჩეულები იყვნენ ინფორმირებულები და მათ შეძლონ გააზრებული არჩევნის გაკეთებას. ჩემთვის იმედის მომცემია ის ფაქტი, რომ საარჩევნო პერიოდში მასკერი და მასტოფერი დღის სინათლეს იხილავს. მე ამ გადაწყვეტილებას მიესალმები. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მომრჩეველთა მომზადების საკითხში. როგორც ჩანს, ხანგრძლივ დისკუსიებს ამ თემაზე წარმატებული წერტილი დაესვა. Ce e Global TV-ს დაყადაღების საკითხი. Mi-ar mai cu sa sa martlu gada tu atele bis comentarii bis suplaba. Tavarii arom sa cartul
ხელში არსებული ინსტიტუტებისადმი ნდობა იყოს მაღალი და მდგრადი. კანონი უნდა აღსრულდეს. Დღესვე პარლამენტის თავმჯდომარე ასევე არჩევნებთან დაკავშირებით ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლებს შეხვდა, რომელიც საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაციათი არიან საქართველოში ჩამოსულები და ისინი აპირებენ დააკვირდნენ როგორც წინა საარჩევნო პროცესს, ასევე საპარლამენტო არჩევნებსაც, თუმცა დავით ბაქრაძესთან შეხვედრის შემდეგ NDI-ის წარმომადგენლებმა შეხვედრა კომენტარის გარეშე დატოვეს. კომენტარი არ გაუკეთებია არც დავით ბაქრაძეს, როგორც ჩვენ პრესამსახურმა განგვიმარტა, NDI-ის პრესამსახურზეა საუბარი, როგორც განგვიმარტა დაახლოებით თვის ბოლომდე NDI-ის წარმომადგენლები კომენტარს არ გააკეთებს. Anu, manamde, sanam, saierto informatia are kneba, matda ar shepnebi, anasat bat archevnebshi, monatile da da interese bu titmis, pela pirs, me maurebel shevaksenebrom, NDI, sak maut armomadgenlobiti delegatsia, sakartveloshi, chamosuli da isini apireben, shekhvedrebi gamartvon, rogorc samukhalako sazogadoebis armomadgenlebtan, asebe opozitsiasan da asebe saqero mokheleebtanats. Ეს ყოველდღიური დარჩაჩუა და პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან. ხვალგაირკვევა დარჩება თუ არა ბაგრატი იუნესკოს სიაში, სანქტ-პეტერბურგში ორგანიზაციის კომიტეტის სხდომაა დაგეგმილი. Ამ შეკრებას ქართული დელეგაციაც დაესწრება. საქართველოს სხდომაზე კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს თანამშრომლები წარმოადგენენ. მათ საშუალება ექნებათ საკუთარი არგუმენტები წარადგინონ იმის შესახებ, თუ რატომ არ უნდა ამოიღონ ბაგრატის ტაძარი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხიდან. შეგახსენებთ, რომ მოსალოდნელ საფრთხეზე იუნესკომ ორი კვირის წინ წინასწარი დასკვნა თავადვე გამოაქვეყნა და მიზეზად ბაგრატის რესტავრაციის პროექტის დარღვევა დაასახელა. ამ დასკვნიდან რამდენიმე დღეში ანალოგიური მიზეზით პატრიარქმა ტაძრის რეაბილიტაციის დროებით შეჩერება ითხოვა. Ყავა, სიგარეტი და მზესუმზირა ნათია მოგელაძეს ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ კონტროლის პალატასთან სიმბოლური რეაქცია გამართა. ახალგაზრდა აქტივისტებმა ბეჟაშვილის უწყების წინ კალათი მიიტანეს, სადაც მათივე თქმით ჭორაობისთვის საჭირო ატრიბუტები ჩააწყვეს. ამ ფორმით აქციის მონაწილეებმა სატელიტური თეფშების დაყადაღება გააპროტესტეს და მოგელაძის სამსახური უკანონო უქმების შედგენაში დაადანაშაულეს. ახალგაზრდული ფრთის წევრები ამბობენ, რომ თეფშების დაყადაღების შესახებ კონტროლის პალატის მიერ მომზადებული უქმი იურიდიული მტკიცებულებების ნაცვლად მხოლოდ ჭორებზე იყო. ეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა მოვიდა კონტროლის პალატასთან, იგივე ჭორების პალატასთან, რამე თუ გააპროტესტოს მათი გადაწყვეტილებები, რომელიც დაფუძნებულია არა რეალურ იურიდიულ ფაქტებზე და დოკუმენტაციაზე, არამედ ჭორების დონეზე მიღებული გადაწყვეტილებების ერთობა არის დღეს კონტროლის პალატის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. ქალბატონ მოგელაძეს მოუტანეთ საჩუქრად ყავა, კარტი, მზესუმზირა, მანიკურები და სხვა ისეთი საჭორაო ატრიბუტიკა, რომ მან განაგრძოს თავის საქმიანობა და ამითი ჩვენ ახალგაზრდები ვაფიქსირებთ ჩვენს დამოკიდებულებას კონტროლის პალატის მიმართ. Luca Kurdanidze ქართული ოცნების შეთავაზებას იღებს. სახალხო კრების წევრი ამბობს, რომ მაჟორიტარ დეპუტატად მისი კანდიდატურის გარშემო კრებაში ახლა აქტიური სამუშაო პროცესი მიმდინარეობს. კურდანიძე განმარტავს, რომ მაჟორიტარი კანდიდატების შერჩევა დაწყებულია, თუმცა ამ ეტაპზე ჯერ ისევ არ არის დაზუსტებული, რა სტატუსით მიიღებენ სახალხო კრების წარმომადგენლები არჩევნებში მონაწილეობას. კერძოდ, სახალხო კრების სახელით იყრიან ისინი კენჭს თუ ქართული ოცნების. კურდანიძის თქმით, ეს მხოლოდ ივანიშვილის შეთავაზებაზე იქნება დამოკიდებული. იყო ბატონი ბიძინასგან კონკრეტული შემოთავაზება, მიმდინარეობს მუშა პროცესი, რომელიც ალბათ კონკრეტული, ასე ვთქვათ, სახალხო კრებაში მის შემოთავაზებას აქტიურად განეხილავენ. დღეს დადგა ეს რეალობა. შეიძლება მომავალში სხვა რეალობა იყოს და სხვა საჭიროება იყოს, მაგრამ დღეს არის ისეთი პერიოდი, სადაც მე მგონია, რომ და ის ადამიანი აკეთებს შეთავაზებას, ვინც ყველაზე მეტი საქმე გააკეთა ბოლოს საუკუნეში. კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო სიების კარდაკარ გადამოწმებას აჭარაშიც იწყებს. პროცესი ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდება და მასში საგანგებო დატრენინგებული პირები მიიღებენ მონაწილეობას. კოალიციაში აცხადებენ, რომ მაქსიმალური შედეგის მისაღებად ისინი აქტიურად ითანამშრომლებენ ამომრჩეველთა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიასთანაც. Kardakar yoruk bir izgan malı başı kalkızıldı da dili saati saatten uzda ur saatten de yazan bu ve çöndi aktiviste bir Kardakar isprores. Çöndi aktiviste bir şemusil yarıya koalisiye kartonu yoksa biz logot gamu sakuli maysule bit da samgirden işine bit. ძებნილი პოლიციელის ლაშა კურდანიძის საქმით სახალხო დამცველი ინტერესდება. გიორგი ტუღუში საპროკურორო საქმიანობაზე ზედამხედველობის დეპარტამენტს მიმართავს. წერილში ის ინტერესდება, მიმდინარეობს თუ არა ლაშა კურდანიძის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა და რომელი დანაშაულის ჩადენისთვის არის ის ბრალდებული. არის თუ არა დაკავებული ლაშა კურდანიძე, რა რეაგირება მოჰყვა კურდანიძის მიერ ბიძინა ივანიშვილის მიმართ დაწერილ წერილში აღწერილ ცემის, წამების, მუქარისა და იძულების ფაქტებს. გამოძიების მიმართ ტუღუშის გარდა შეკითხვები ასევე აქვს კურდანიძის ოჯახსაც. ძებნაში
ხელში მყოფი პოლიციელის მშობლები გიორგი გეგეჭკორის დაკითხვას მოითხოვენ. მეცხრე არხისთვის გადაცემულ წერილში ლაშა კურტანიძე სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანს გიორგი გეგეჭკორს გატაცება წამებასა და მუქარაში ადანაშაულებდა. აიკითხოს კიდევ გეგეჭკორი. გეგეჭკორი, რასაც ჩემი შვილი წერს წერილში, როგორ ემუქრება გეგეჭკორი? Ver gavig eseni, samartalo damrtsavebi arian tu kriminaluri dajgupeburi jgupuri bande banditebi arian eseni. Vin arian gamagebinon. Nino Burjanadzis partia ganatxrebis saministros ganxadebas ekhmaureba demokratuli mozdraobis satatpiros tsevri Mamuka Achba ambobs rom okupirebul territoriebze egre tsodebuli status neutraluri pasportis ageba nebaqoplobiti unda iqos mizezad Achba Abkhazetis de facto khelisuflebas asakhelebs romelits mskavsi pasportis shemtkhovashi adgelobrivebs samedicino dakhmarebis miqebas ukrzalobs shegaxsenet rom ganatxrebis saministros ganxadebis mikhadit okupirebul territoriebze mtskhovreb pirebs romlebsats status neutraluri pasportebi aqt sakhmtsipos mier svadesva umagles sasta Și stau la ASV să medițină dahmareba sulat da opinia stebat. Democratul Mozdraobas mi-a cinia rom status neutralului pasportis aheba unda ipos nebac obslobit. Da, საქართველოს ხელისუფლება არ უნდა ვაჭროვდეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები ადამიანების მდგომარეობით, რაც გამოიხატება პრინციპით, თუ ნეიტრალური პასპორტით არ გექნება, ვერ მიიღებ განათლების დაფინანსებას და სამედიცინო დახმარებას. Tu ki dghevandeli khelisuflebas namdulat surs, rashits chven ech ugepareba, abkhazi da kartveli, osi da kartveli khalkis sherigeba, mashin mati dakhmareba unda khdebodes nebaqoplobit. Da ara izulebiti pasportizatsiis gzit. Ჩვენი ბაღათურია მთავრობას ინიციატივას თავაზობს, როგორ ამოვიღოთ საბანკო დავალიანებები ამ პრობლემის გადასაჭრელად ქართული დასის ლიდერმა პროექტი მოამზადა. ბაღათურიას ინიციატივის მიხედვით სახელმწიფო ბანკისთვის არასაიმედო სესხები, ანუ ჯამში 700 მილიონამდე დოლარი თავად უნდა გამოისყიდოს. სანაცვლოდ კი საბანკო სექტორმა სოფლის მეურნეობის სფეროში IAP კრედიტების გაცემა და შეღავათიანი სადაზღვევო პაკეტები უნდა უზრუნველყოს. Octombrie-დან ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც დაიწყეს მუშაობას, იქნება სწორედ ეს პროექტი, ამის ლოგირებას დაიწყებს. Ქართული დასა, ზოგადად ქართული ოპოზიცია, ყველა მოქალაქე იქნება გათავისუფლებული დაგროვილი ვალისგან და არავის მსახარი არ გაიყიდება. ბანკები მიიღება 700 მილიონიან ინექციას და ეს არის ბაისენი მიესალმებიან და ეს არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი გაჯანსაღება საბანკო სექტორის და მათი მდგომარეობის და სახელმწიფო ბიუჯეტი მიიღებს დამატების შემოსავლებს. Prezidenti Batumis საზღვაო აკადემიას ესტუმრა Mihail Saakashvili მეზღვაურებს პროფესიული დღემი ულოცა და აღნიშნა, რომ ისინი ქართული საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენენ. Პრეზიდენტმა ბათუმში მიმდინარე მშენებლობებზე ცისაუბრა და თქვა, რომ ზღვისპირა ქალაქი განათლების ცენტრი უნდა გახდეს. Მალე კი განვითარდება ფოთი და აშენდება ახალი უზარმაზარი საწარმოები, განაცხადა Mihail Saakashvilმა და დენსა და შადრევნებზე საუბრის გამო სოციალურ ქსელში მიღებულ შენიშვნებსაც გამოეხმაურა. Socialul ქსელებში ai gușim ceau diod de ragați ești, că ești holobdi, ești calbat o imcersro, uf, ras ce cu ce amet, ești de aghiu ragați ești, gau ige, tehlaro, o zdame ești sau cuneși, agararis denis problema. Moeți momțos, batoro e șadre în nebi. Hagram, o zdame ești sau cuneși, ras gomadli tamas. Calbat o nealbat, aia este aris, და ვერ ამჩნევს შადრევნების გარდა ვერაფერს, შადრევნების გაუგია. 21 საუკუნეში დენი მართლა არავის არ უკვირს, თუმცა 21 საუკუნეში ცხოვრობით ვარდების რევოლუციამდე, როცა არც დენი ჰქონდა, არც გაზი და არც წყალი უმეტეს ადგილებში, ჩვენ ეპოქაში ეს არის არამხოლოდ დენი, გაზი და წყალი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სამივე. ეს არის ახალი ქალაქები. არასდროს ეს ქალაქი არ აღშენებულა ასეთ ტემპით, როგორც შენდება ახლა. Batumში გარდაცვლილი პაციენტის ოჯახი აჭარის ჯანდაცვის მინისტრთან ითხოვს შეხვედრას. დაზარალებულებს სურთ გაარკვიონ, რამდენად სამართლიანია რაიონული საავადმყოფოს მიერ თანხის მოთხოვნა მაშინ, როდესაც მათი შვილი დაგვიანებული მკურნალობის გამო დაიღუპა. ნუგზარ ათაბაძის ოჯახს საავადმყოფო მომსახურების თანხის, ანუ 14.565 ლარის გადახდა სთხოვს. შეგახსენებთ, რომ 33 წლის ათაბაძე ბათუმის რესპუბლიკური კლინიკიდან გაწერის მეორე დღეს გარდაიცვალა. ფაქტზე უკვე დაწყებულია გამოძიება. Gamatan
ჩვენ ძიმი ავადყოფით ძალიან უკონასკნემ მდგომარეობაში, კარგად ყოფნიაო, რომ შევეკითხემ დიეტა რა ვქნაო, წვადები მიართვიო, არ უნდა არანაირი გამაყუჩებელი, ტკივილია სატანიაო, ბავშვ ჰქონდა 20 სანტიმეტრის ჭრილობა. საყიდი დადგება მთავრობაში, საყიდი დადგება ფინანსსა და ეკონომიკის სამინისტროში და რაღაც გადაწყვეტილება იქნება მიღებული, მაგრამ თუ არ დადგინდა პარალელულობა, რაიმე გადაწყვეტილების მიღება ძალიან რთულია. სასამართლომ გამოიტანა განაჩენი, გადამეყადა 14500 მარეთი, მაგრამ ჩვენ კიდე ვიჩივლეთ სასამართლოში და ახლა დროებით გადადოს სამართლო და ალბათ 28-ში კიდევ სასამართლო და კიდევ მომიშის მან 14500 მარეთი გადაწყვეტა და აი ობლები მყავს ვიდი მუშევარი ყველაი და სადმა ხო 14000 ლარი. Კლები გურჯაანის რაიონში სოფელ ველისიხეში მტაცებლების თავდასხმები გახშირდა განსაკუთრებით საღამოს საათებში. ადგილობრივები ხვაბიან, რომ სოფელში შესულმა მგლების ხრამამ პირუტყვი გაუნადგურა. ველისიხელები საღამოს საათებში გარეთ გასვლასაც ერიდებიან. ადგილობრივი მოსახლეობა სამონადირეო ჯგუფების შექმნასა და ტყვია წამალს ითხოვს. ორნი ვიყავით და ძროხებს ზედა ის მოუვიდათ, დაასხნენ ძროხებს, დაასხნენ ძროხები, დაფთხნენ და რაღაცნაირად მოიგერიათ. რა ვიცი, სეთკა დაეჯახა, სეთკიდან გამოვარდა. Emre joxit ragatsairat moi geriet ra da კონიოს მოსახლეობა პრეზიდენტის ადმინისტრაციას, პარლამენტის თავმჯდომარესა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავს. დაბაში გამართულ მორიგ საპროტესტო აქციაზე ადგილობრივებმა საროსკი პოების მუშაობა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს და ხელისუფლების მხრიდან სასწრაფო რეაგირება მოითხოვეს. დაბაში მცხოვრებლებს ყველაზე მეტად საროსკი პოების სკოლასთან ახლოს მუშაობა აწუხებთ. ხოდ მიხეილ სააკაშვილს და ვანო მერაბიშვილს ვიცენ კონიოს პოლიციას ბრძანება, რომ ეს ბარდელები დაკეტონ, რომ უკვე თურქები უკვე ვერ ხდებიან, რა ქვია, ადგილობრივ პატიოსან ქალსაც ყოფილა შემთხვევა, როცა გზაში შეურაცხყოფა მიუყენებიან. თუ არ იქნა ესენი ღონისძიება მიღებული, რომ ეს გაიყაროს და ბორდელები დაიხუროს, მეც იძულებული გავხდები, რომ ჩემი სახლიც გავაკეთო ისე ბორდელად და წავიდე გონიოდან. გამომწევად დადიან და ძალიან ძიმე ფონს ქმნიან უზნეობის ამ სოფელში, რომ უბრალოდ აღმაშფოთებელი. თან ყველაზე მეტად აღმაშფოთებელი გახავთ ის, რომ ეს ყველაფერი ხდება სკოლასთან, სადაც პატარა ბავშვები ღებულობენ განათლებას. და ისეთი სურათია, რომ არ ვიცი, ალბათ ეს თაობები რო გაიზრდებიან ამ ფონზე, აი როგორი მომავალი იქნება მათ და როგორი ზეობა. ხვალ სტამბულში შავი ზღვის ქვეყნების თანამშრომლობის სამიტი იხსნება. ღონისძიება საქართველოს პრეზიდენტი დაესწრება, რომელიც ქართულ დელეგაციას უხელმძღვანელებს. საგარეო უწყებაში ამბობენ, რომ მეოცე საიუბილეო სამიტზე ქვეყნებს შორის პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სავაჭრო ურთიერთობებს განიხილავენ. ორშაბათის ბრიფინგზე მინისტრის მოადგილე დავით ჯალაღანიამ თბილისში დაგეგმილი ვიზიტით დაანონსა. 28 ივნის საქართველოში ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე ჩამოდის. დავით ჯალაღანია ფიქრობს, რომ ალექსანდრ ვერშბოუს ჩამოსვლა საქართველოსა და ალიანს შორის დიალოგის გაგრძელებაა. ეს არის შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრი ქვეყნების მეთაურთა სამიტი, რომელიც ეძღვნება ამ ორგანიზაციის 20 წლის თავს და იგი გაიმართება თურქეთის და სერბეთის პრეზიდენტების თანათავმჯდომარეობით. საქართველოს დელეგაციას უხელმძღვანელობს ქვეყნის პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი. საქართველო წარმოადგენს ამ ორგანიზაციის დამფუძნებელ ქვეყანას და ამ ორგანიზაციის შექმნის ძირითადი მოტივი, მიზანი იყო შავი ზღვის რეგიონში სტაბილურობის, მშვიდობიანი განვითარების, მშვიდობიანი წარმატებული თანაარსებობა. უცხოეთის ახალი ამბავით ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით. სირიაში ბაშარ ასადის რეჟიმს 33 სამხედრო მაღალჩინოსანი თურქეთში გაექცა. დეზერტირებს გენერალი მეთაურობს, ინფორმაციას კი თურქული მედია ავრცელებს. სირიელმა სამხედროებმა თურქეთის საზღვარი ოჯახის წევრებთან ერთად გადაკვეთეს. 200 კაციანი ჯგუფი თურქეთის სამხრეთ პროვინციაში ჰატაის ბაზაზე განათავსეს. სამხედრო მაღალჩინოსნების გაქცევასთან დაკავშირებით სირიის ხელისუფლებას ოფიციალური კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია. ავღანეთის საზღვართან კი შეტაკებები ისევ გრძელდება. ბოლო მონაცემებით თალიბანსა და პაკისტანის არმიას შორის დაპირისპირებას 8 პაკისტანელი ჯარისკაცი და 15 თალიბი შეეწირა. პაკისტანელი სამხედროების საგუშაგოს თავს 100 მეტი თალიბი დაესხა. ტერორისტული ორგანიზაციის წევრები პაკისტანში ავღანეთიდან გადავიდნენ.
Egiptis sa prezidentu archonepsi Mohamed Morsis gamarjobas Tunisis martveli gundi zeinobs. Aghordzinebis partiam tavrobashi revolutsiis shemdeg movida da zomier islamistur zalad aris michneule. Arabul sakhmtsipoeb shoris Tunisi pirveli kveqanaa sadats 2011 tsals revolutsiuli gzit rejimi sheitsvala da archonebi chatarda. Mohamed Morsi გამარჯვება ძალიან გაგვიხარდა ის საზოგადოების რევოლუციის ტაჰრირის მოედნისა და ისლამური მოძრაობის კანდიდატი იყო. Იმედი გვაქვს Morsi ეგვიპტის რევოლუციური იდეების რეალიზაციას მოახდენს. Prezidentis impeachmentis shemdeg Paraguay diplomatur izolatsiashi ekceva mezobelma kveqnebma Ansuniosidan elchebi gaitsvies. Qvelaze mkatsre Venezuelis pozitsia aghmochnda diplomatiuri urtiertobis shetsqvetis garda Hugo Chavesma Paraguayis navtobis mitsodeba cheuqveta. 15 ivnis politsiasa da fermereb shori shetakebis dros dagopuli 17 adamianis gamo parlamentma Fernando Lugos impeachmenti mouqva. Samkhred Amerikis kveqlebi momkhtars gadatrealeba dafaseben da akhal prezidents araghiareben. Mexicii scurez tropicul maștorma debim gadauara, care este ciclare saci, 85 km sahcev. Ciclon mai nafto bise de gazis mompovebeli, sabado bismușau bașia perha. Meteorologii uri prognoze ciclormi, tada tanzala si crepsta, susta dotste od saci, pirueli categorii scariș hladic ceva. Ciclonii am jamat Floridi sana, pirosken mie marteba sa dați ucagamoicuia, zlierizuima. Indoici istoriul itazari isevicu este mehanzre behanzre chakrobas amdrom de vera herheben urasitlis, hiznaketobas cetli gamtenisas gauchunda. Tahab utahupule bisandasha vebule bisesehab informația amdrom de argarcelebula. Mimdebare teritorii din ukadait vas mosahleobis evacuația hanzris kamomtove mizezeki Jarisev Daud Genelia. Ormoți țelii Watergate-i scandalii de netescra s-a mutat ormețos prezident Nixon-i sarcem no campanii stăvrebma Democratului Partii Ștabii negatehez. Șemtxova Washington Post-i jurnaliste ma gamoizies. Sakmis detalebis gaxma urebishem de Congresi sa gamozuebo komisiam da asknarom prezidenti Nixon-i sa ubrebs ukano no gziti zarda. Mizaniki oponentabis diskrediti reba iqo. Scandalii sarcem no campanii zdarguevas politikur șpionaj sa idum lo sabanko operațiepsa da sabotaj smoițavda. Xma uriani jurnalisturi gamozueba prezidentis gada Gomit damtavda. Amit sa informacio gamushoba dasrulebulia da golde dertmanet 18 saate uftebit.